ზუგდიდში ლაღიძის დევნილთა დასახლების მიმდებარედ მოვინახულეთ ახალი საბავშვო ბაღი. საბავშვო ბაღი გათვალისწინებული 100-მდე აღსაზრდელზე. პროექტი განხორციელდა საქართველოს და გერმანიის მთავრობების თანამშრომლობის შედეგად გამოყოფილი გრანტის ფარგლებში. დევნილთა სააგენტოს მხარდაჭერით ზუგდიდში გაიხსნა ახალი ბაღი, ლოკაციურად მდებარეობს დევნილთა ჩასახლებასთან ახლოს და ამ მოქალაქეებს ექნება შესაძლებლობა თავიანთი პატარა თაობა, ოჯახის წევრები აღზარდონ ძალიან კარგ კეთილმოწყობილ თანამედროვე გარემოში. ჩვენი მუნიციპალური ზრუნვისაგანი არის, რომ ამ ბავშვებს, ამ ადამიანებს და მათი ოჯახის წევრებს ჰქონდეთ მშვიდი და განვითარებისთვის აუცილებელი თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი სამღვდელო პროცესი, როგორც ინფრასტრუქტურული თვალსაზრისით, ასევე მეთოდოლოგიურად. და ზუგდიდის მუნიციპალიტეტი ცენტრალურ ხელისუფლებასთან ერთად არიშურებს ძალისხმევას, რომ მაქსიმალურად მოხდეს გაუმჯობესება იმ პირობები, სადაც ჩვენს ბავშვებს უწევთ სამღვდელო პროცესის მიღება და მასში მონაწილეობა.